Premieris iniciativa ბავშვებისთვის სოციალურად დაუცველი პატარების დახმარება ორმაგდება 1 ივლისიდან თანხა 50-ის ნაცვლად 100 ლარი იქნება. გაიზრდება დახმარების მიმღებთა რაოდენობაც. პროგრამის დასაფინანსებლად ბიუჯეტიდან ყოველწლიურად 155 მილიონი ლარი გამოიყოფა. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს ვულოცავ ჩვენს პატარებს. ჩვენ არაერთი ნაბიჯი გადავდგით ბავშვთა უფლებების დასაცავად, მათთვის ჯანსაღი ცხოვრების განვითარების, თვითრეალიზაციის თანაბარი პირობების უზრუნველ საყოფა. თუმცა სამწუხაროდ ჯერ შორსვართ სასურველი ვითარებისგან, კვლავ გამოწვევად რჩება ბავშვთა შორის სიღარიბე. პრობლემა განსაკუთრებულ სიმწოვეს იძენს პანდემიის პირობებში. ბავშვების სიღარიბის შესამცირებლად ჩვენ მიზნად დავისახეთ სოციალური პოლიტიკის მკვეთრი გაუმჯობესება. ჩვენი გადაწყვეტილებით სოციალურად დაუცველ ბავშვთა დახმარება 1 ივლისიდან ორჯერ არსებული 50 ლარის ნაცვლად 100 ლარამდე გაიზრდება. ასევე გაიზრდება დახმარების მიმღებ ბავშვთა რაოდენობა. არსებული 100,000 ქულის ნაცვლად 100 ლარიან დახმარებას მიიღებენ 120,000-ზე ნაკლები ქულის მქონე ოჯახებში მცხოვრები ბავშვები. ეს გადაწყვეტილება 215,000-ზე მეტ ბავშვს ეხება. აღნიშნული პროგრამის დასაფინანსებლად ბიუჯეტიდან ყოველწლიურად 155 მილიონი ლარი გამოიყოფა.